ისევ ბომონდი, ისევ წვეულება. Pandemit გამოწვეული მონატრების შემდეგ ჟურნალმა ბომონდმა მორიგი წვეულება გამართა. Მოწვეულ სტუმრებს შორის ბევრი ცნობილი სახე და მათი მეგობრები და პარტნიორები იყვნენ. ორთვიანმა ამ ლოკდაუნმა და პანდემიამ ადამიანები მიახვედრა, რომ ძალიან მოგვენატრა ერთად ყოფნა და რა კარგია, ანუ ის ადამიანები, ვინც ამბობდა, რომ დავიღალე ამდენი ღონისძიებებით და ივენთებზე სიარული, ყველა ძალიან მოენატრა და დღეს გვაქვს ამ საშუალება. ჩვენ ძალიან ხშირად ვაწყობდით და ძალიან იმოქმედა ამ პერიოდმა ჩვენზე და მომავალშიც რაღაცებს გეგმავთ, საინტერესოს და ძალიან კაი ადგილია ლოკაცია სასწაულით. სტუმრები სასტუმრო სევსამორას პარეზორტში შეიკრიბნენ, რომელიც თბილისიდან 25 კილომეტრის დაშორებით, ეკოლოგიურად სუფთა ზონაში, საგურამოში მდებარეობს. თბილისიდან ძალიან ახლოს ვართ, უპირველეს ყოვლისა, გვაქვს საოცარი ხედები, შეიძლება ითქვას, რომ 360 გრადუსიანი ხედები, ეს არის სამი ხეობის მიქსი, ძალიან საინტერესო ადგილი თბილისიდან ახლოს, რომელიც ეკოლოგიურად სუფთა ზონას წარმოადგენს, ანუ ეკოლოგიური ზონის სტატუსით სარგებლობს. შესაბამისად, ჩვენ შეგვიძლია ჩვენ სტუმარს, თბილისის სტუმარს, ყველაზე მეტად და უცხოელ სტუმარსაც თბილისიდან სულ რაღაც 20 წუთის მანძილზე შევთავაზოთ არნახული საოცარი ბუნება საქართველოში. დღეს ჩვენ ვასპინძლობთ ჟურნალ ბომონდის ჯგუფს, ძალიან სასიამოვნო კოოპერაცია შეიძლება ითქვას ესენი ურთიერთობის, რადგანაც უპირველეს ყოვლისა ჩვენ შესაძლებლობა გვექნება ამით, რომ ფართო საზოგადოებას ჟურნალის საშუალებით წარუდგინოთ ჩვენი კომპლექსი, რომელიც შედგება რამოდენიმე კომპონენტისაგან, მათ შორის სასტუმრო, სპა, აუზები, ღვინის მარნები და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. და ეს არის ის შესაძლებლობა, როდესაც ჩვენ ბიზნესში ადამიანები პოულობთ ერთმანეთთან საერთო ენას და ეს არის ძალიან წასახალისებელი რაღაც ფორმატი. მრავალფუნქციური დანიშნულების კომპლექსის ულამაზესი 360 გრადუსიანი ხედებისა და სუფთა ჰაერით ტკბობის შემდეგ სტუმრებმა აუზზე გადაინაცვლეს. სასიამოვნო სიურპრიზებმა, დიჯეის მიერ შესრულებულმა მუსიკალურმა მიქსმა და სხვადასხვა სახის არომატულმა კოქტეილმა სტუმრებში განსაკუთრებული განწყობა შექმნა. სამაროსას პროზა გავგიჟდი პირველად ვარ. ესეთი ჰორიზონტები, ესეთი სილამაზე, რა ვიცი, ძალიან მიყვარს და ალბათ კიდე დავბრუნდები სხვა დროს. არა ჩაულებრივი აუზის წეულება და ერთი სული მაქვს, როდის გავსინჯავ გემრიელობებს. ღონისძიების ოფიციალური პარტნიორი სააფთიაქო ქსელი GPC გახლდათ, რომელმაც მოწვეულ სტუმრებს სპეციალური სასაჩუქრე ნაკრები გადასცა. სააფთიაქო ქსელ GPC-ს დღეს შესაძლებლობა მოგვეცა, რომ ყველა სტუმრისათვის პატარა საჩუქარი გაგვემზადებინა. ჩვენ ვართ ოფიციალური პარტნიორები და ვცდილობთ, რომ ამ საღამოს ჩვენი პატარა გლამორული წილი შევიტანოთ. დღის განმავლობაში მოსულ სტუმრებს ჰქონდათ შესაძლებლობა, რომ გაეტესტათ ჩვენი ფრანგული პრემიუმ ბრენდების პროდუქტები, როგორიც არის ნიუქსი, ლიერაკი, კრისტიან ბრეტონი და სხვა ბრენდები. ჩვენთვის ყოველთვის ძალიან მნიშვნელოვანია ვანიამს გავზღონისძიებებზე მონაწილეობა და ძალიან დიდი მადლობა ბომონს იმისაც, რომ გვაძლევს საშუალებას, რომ ხარში დაუდგეთ ჩვენი ფრანგული პრემიუმ კლასის ბრენდებით. აუზის ივენტის შემდეგ წვეულებამ რესტორანში გადაინაცვლა, სადაც კოქტეილ ფარტი გამართა. დარბაზში სპეციალურად მოწყობილ კუთხეებს შორის ღონისძიების პარტნიორი, წიგნების გამომცემლობა პალიტრა ელი თანამედროვე მსოფლიო ბესტსელერებით იყო წარმოდგენილი. გარდა ამისა, აქვე იყო სევსამორას ბიოქვევრისა და საკოლექციო ჯიშის ღვინოების სადეგუსტაციო კუთხე. მოწვეულ სტუმრებს სიურპრიზები აქაც უხვად დახვდა. სხვადასხვა სახის გათამაშებებში გამარჯვებულებმა სპეციალური საჩუქრები მიიღეს. მათთვის სასიამოვნო სიახლე აღმოჩნდა ღონისძიების სპონსორის, ფრანგული ბრენდის სედრალექსის მიერ წარმოდგენილი ახალი პროდუქტი. ჩვენ მოხარულები ვართ, რომ უკვე არაერთი წელია მხარდაჭერას უწევთ ბომონს და აღნიშნული ტიპის ღონისძიებებს, რაც ვფიქრობ, რომ ძალიან მნიშვნელოვანია. ჩვენ წარმოვადგენთ ფრანგულ კომპანიას, რომლისთვის მთავარი ხარისხია და მუდმივად ორიენტირებულია მომხმარებელზე. ჩვენ რამდენიმე მიმართულება გვაქვს. დღეს ჩვენ წარმოვადგენთ ბრენდ სედრალექს, რომელიც არის ფრანგი ექსპერტების მიერ შექმნილი მატონიზირებელი კრემი სუფუქი ფეხებისთვის და იგი უზრუნველყოფს ქალბატონებისთვის სუფუქი ზაფხულის გატარებას.
მთელი დღის განმავლობაში სტუმრების განწყობაზე ბომონდის მუდმივი პარტნიორი და მეგობარი, პრემიალური ბრენდი არაყი სტოლი ზრუნავდა, რომელმაც კიდევ უფრო მეტად სასიამოვნო განწყობა შექმნა. ბომონდური წვეულებებით გამორჩეულმა ჟურნალმა ბომონდმა კი კიდევ ერთხელ დაამტკიცა, რომ ივენთების ისტორიაში უკონკურენტო ადგილის მფლობელია.